მიდგეს ლაივში გახვალ, ამიტომ ცოტა ხანი დაველოდები. სანამ ველოდები, მანამდე ტაქსის ტრაფარეს დავაყენებ მანქანას. ეგონი ცოტა გასასწორებელია. საკაიფოდ გადაკეთდა ტაქსად. ხა ეს მართულები მე არ მჭირდება. ისე ჩამოუშვა. სადმე. ესე. რთული ყოფილა. ტაქსის გამართვა. ვсё, გავმართ. აი. კამერა ისე დავაყენე, მართლა ფეიქ ტაქსი ჩაანგავს, მაგრამ მოგეთ. ასე აუწევ. მარო ისმოდეს ცოტა ოქტომბერსაც. დღეს არის 1 ოქტომბერი, ამბავი რომ მოგიყვეთ რა ხდება. წესით უკვე ლაივში უნდა ვიყო. ირჩის გვერდზე. არა, თუ არა ვარ, არა უშავს. ამბავი არის იგით, რომ დღეს არის 1 ოქტომბერი და ძალა შევიდა რაღაც ახალი რეგულაცია, რომელიც მიიღო ქალაქ თბილისის მერიამ, კონკრეტულად კახკალაძის ინიციატივა იყო, რომლითაც თბილისში დღეიდან აიგზალა არა თეთრი მანქანებით ტაქსაობა, პლუს მარჯვენა საჭიანი მანქანებით და პლუს სამკარიანი მანქანებით, არო წირო ორი კარია და მესამე კარი საბარგულის კარი რო ითვლება. რაღაც ეგეთი რეგულაცია შევიდა ძალაში. ხოდა ამბავზე მინდა მოგიყვეთ, ანუ ეხლა რასაც ვაკეთებ არის ის, რომ ტაქსის ტრაფარეტი ვიყიდე. ჩემი მანქანა არ არის თეთრი, ძალიან შურს არის თეთრიდან, პრინციპში არ ჩავი არ არის, მაგრამ რაღაც ისეთია, მუქი ნაცრისფერია. ხოდა მაინტერესებს როგორ მუშაობს ეს რეგულაცია, ანუ ტაქსის ტრაფარეტი მიდგას და ვეცდები რომ ვიღაცები ჩავისვა და ტაქსით მომსახურება გავუწიო და მაინტერესებს ვინ ახდენს ამის ადმინისტრებას, ანუ პატრონმა უნდა გამაჩეროს და დამაჯარიმოს იმის გამო რომ მანქანა თეთრი არ არის, თუ აი ეს რაღაცა მერიასო თავისი პატრული ყავს, და ქვია რაღაც ზედამხედველობის სამსახურიო თუ რაღაცა, თუ ის გამაჩერებს, მოკლედ აინტერესებს ვინ გამაჩეროს მანამდე თან კლიენტს ვეცდებ. ხო, ამბავი არის ეგეთი, რომ ეს რეგულაცია შეეხო როგორც თქვენს 23,000 ავტომობილს, ანუ ამდენ ადამიანმა მიიღო რაღაცა ვაუჩერი და აპირებს რა საკუთარი მანქანა გადაღებოს თეთრად. ხო. ჩემი პოზიცია ალბათ გასაგებია, რა ვიცი, ვინც მისწონს, მეგონი გასაგები უნდა იყოს, ჩემი აზრით არავის საქმე არა ჩემი მანქანა რა ფერია, ერთი. მეორე, არავის საქმე არა ჩემი მანქანით ვის სამომსახურებას გაუწევ. ორი. და გონია რომ არა თუ რაღაცა უაზრობა არის სახელმწიფოს ესეთი ჩარევა ადამიანების პირად ცხოვრებაში და მათ შორის რაღაცა იძულება ადამიანების რომ მათ საკუთარი საკუთრება რომელშიც მათ საკუთარი შრომით ნაშოვნი პული დახარჯეს და მანქანას გულისხმობ შეიძინეს და აიძულოს რომ რაღაცა თეთრად გადაღებო ხოდახოდ იმის გამო ეს ადამიანები სხვა ადამიანებს ემსახურებიან ჩვეულებრივი მავნებლობა და სიგიჟე მგონია მეტიც მგონია რომ აი ეს 23000 რაღაცა ადამიანი 23000 მეტი შეიძლება იყოს რომელიც ამ რეგულაციას დაემორჩილა ამ ადამიანებზე არ ვარ მაინც და მაინც გაგიჟებული და კარგი წარმოდგენის, იმიტომ რომ ამ ადამიანების ნახევარი მაინც კი რომ გამოსულიყო და მერიასთან გაეპროტესტებინა ეს მავნებლობა არამიხელს არ მიქნევს რა ქვეყანა. ამას მერია ვერ გაბედავდა, მაგრამ ამ ადამიანებს რომ უსმენდი, მათ შორის ოდესაც დაიწყო ამაზე საუბარი, ჯერ კიდე რაღაც რეგისტრაციას რო ითხოვნა გადაღებაზე, ჯერ კიდე საუბარი იყო, ეს ადამიანები ყველაფერს არიან შეგუებულები. ერთ-ერთი რაზეც ცხუბობდნენ იყო ის, რომ აუ გადაღებოაო, რაღაცა ძვირი დაждდებო, მანქანას ფას დავიდოთ, მაგრამ დანარჩენი რომ რეგისტრაციას ოთხოვდნენ, ამაში ფულს ახერდნენ და კიდე მილიონ რაღაცებს ვაკეთებინებდნენ, აი ეგო არა, ეგო გესმისო ეხა, რომ რაღაცა სახელმწიფო შეჭირდებაო. ხო და არაფერი არ ჭირდება სახელმწიფოს ჩემი აზრით. არაფერი. საქართველოში ტაქსებით მომსახურება დღევანდლამდე იყო ერთ-ერთი ყველაზე იაფი არა თუ რეგიონში, არამედ ზოგადად დედამიწაზე. ეს იმიტომ კი არა, რომ ქართულმა ტაქსისტებმა ან ტაქსო კომპანიებმა რაღაცა უნიკალურ გზას მიაგნეს
როგორ შეიძლება ეფექტურად მართო რესურსები და ამიტომ ტაქსი სერვისი საქართველოსში უფრო იაფია სხვებთან შედარებით. არა, ძალიან მარტივი რაღაცის გამო მის გამო რომ ამ ქვეყანაში არ არსებობდა ტაქსების რეგულაციები. ერთი და შესაბამისად ნებისმიერი რეგულაცია არის ხარჯი ბიზნესის და ტაქსისტებს ეს ხარჯი არ ქონოდა, ამიტომ მათი მომსახურება შეეძლოთ რომ მათი მომსახურება ყოფილიყო უფრო იაფი სხვებთან შედარებით და მეორე ბაზარზე დაშვება იმის გამო რომ რეგულაციები არ არსებობდა იყო თავისუფალი და შესაბამისად ანუ არ არსებობდა რანაირი რეგისტრაციის მოთხოვნა, ლიცენზიის მოთხოვნა, ტრაფარეტი და ჯანდაბა რაღაცეები და შესაბამისად ბაზარზე არის კონკურენცია, იყო დღევანდელამდე კონკურენცია და კონკურენცია აიძულებდა მათ შორის ამ სერვისის მომწოდებლებს რომ ფასი დაეწიათ. შესაბამისად მესამე მნიშვნელოვანი რაღაცა რაც იყო არის ის რომ იყო ძალიან ფართო არჩევანი სერვისების და გინდა ესეთ ტაქს გამოიძახებდი, გინდა ისეთ ტაქს გამოიძახებდი, გინდა ძირადღირებულს გამოიძახებდი, გინდა იაფიანს, გინდა სუნიანს, გინდა გაკრიალებულს, არჩევანის თავისუფლება ქონდა ყველა ჩვენს, ჩვენთანაც. და ეს იყო კარგი. ხო, დღეიდან ეს ამბავი კვდება და ამაში კარგი არაფერი არ არის. არც არავინ მიქნევს ხელს და არც პატრული მარჩერებს და არც არავინ. მაგრამ მაინც გავაგრძელოთ. ხო, და ეს ამბავი აღარ იქნება დღეიდან. იდეაში მე როცა დაიწყო ეს საუბარი სადაც 2 წლის წინ იყო და ახლობით машин вицинас წარმეტყველა რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი ესე მოხდებოდა, ანუ დაიწყებოდა იმით რომ ჯერ დაიწყებდნენ ტაქსების რეგისტრაციას, ანუ გაიგებდნენ რამდენი ადამიანი ტაქსაობს თბილისში, შემდეგ დათვლიდნენ დაახლოებით მათი შემოსავალი საშუალო რა არის დღეში, შემდეგ გადაამრავლებდნენ და გაიგებდნენ რამდენი არის დაახლოებით ბაზრის მოცულობა და ამას საბოლოო ჯამში მოყვებოდა ის რაც ახლა რაც დაიწყო ლიცენზიები, ტრაფარეტები, გადაღებები, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დასრულდება იმითი რომ აი როგორც ყვითელ მარშრუტკებზე არის ან რაღაც იმაზე გამოაცხადებენ რაღაცა იმას, ტენდერს ან რაღაცას და ამ იმას ამ ბიზნეს ჯამში რო აიღო თბილისის მასშტაბით ამხელა ბიზნესი არის, ამხელა ეკონომიკა არის ეს, ვიღაცას ჩაახუტებენ, რომელიღაც ახლობელს, რომელიღაც დიდი ჩინოვნიკი, შეიძლება ეს იყოს კალაძე, შეიძლება იყოს ის იყოს ვიღაცა სხვა, მაგრამ ამ ამბავს სხვაში ნარსი არ აქვს, არა ბარანაერი გავლენა ამ რეგულაციას არ მოუხდენია იმაზე, რასაც ამბობდი, რომ ქალაქი გალამაზდება და მხოლოდ თეთრი ტაქსებიულია, ნაივი ყურები და რავი, არაფერი ვერავინ არ განსხვავებას ვერ ხედავ. ჩვეულებრივი არის თბილისი. როგორც იყო სიცოცხლით სავსე, ისე დარჩა სიცოცხლით სავსე და სილამაზის ხრივ არაფერი არ მომატებია. ხო, არანაირი გავლენა ამას არ ექნება ეკოლოგიის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მათ შორის ამას მიაბეს ეგდა თვალერების ამბავი და ტაქსისტებს ორჯერ ახტევინებენ წელიწადში ფულსვაში, როცა სხვა ადამიანებს უბრალოდ ერთხელ წეწავენ, ამათ ორჯერ წეწავენ, მაგრამ ეგეც იცით როგორ ხდება. ჩაოლებრი ბიზნესები მოიხოდა და ნაწილების თხოვება ხდება და ეს შემდეგ და არაფერი მაგხრი არ გაუმჯობესებულა ასევე. ხო, ანუ ეკოლოგიის თვალსაზრისით არაფერი ისეთი ცვლილება არ არის. აუ, სინამდვილეში არის ჩაოლებრივი დამატებითი ბეგარა, აი მონღოლებივით ყოველ რაღაც არ ვიცი, კვარტალში ერთხელ რაღაც ახალ ბეგარას გვადებენ კისეზე, რაც მეტი ფული გამოგწოვონ და მე ამ ფულს პირდაპირ ან ჭამენ, ან ურიგებენ საკუთარ ბიუროკრატიას, იმისაც მე ეს ბიუროკრატია არჩევნებზე მივიდეს და ისევ მაგათ მიცეს ხმა და შეინარჩუნონ ძალაუფლებაში ყოფნა. მეტი სხვაში ნარსი ასეთი ტიპის რეგულაციებს არა. ჩემი მანქანა აშკარად ხალხს არ ევასება და ამის გამო ხელს არ მიქნევენ რატომღაც. და ერთ პატრონს პრინციპში ჩაუვარე და არც არაფერი რეაქცია არ ქონია. chain of command ეტყობა არ უარგათ. არიციან რომ ეს რაღაცა რეგულაცია დღეიდან შევიდა ძალაში და კარგი ინსტრუქტაჟი ეტყობა ჯერ ვერ მიცეს, იმიტომ მართლა მაინტერესებს რომ გამაჩერონ რა უნდა მითხრან, რატო არ მაქვს უფლება რომ საკუთარ მანქანაზე დავიწეპო რაღაცა ყვითელი პლასმასი, რომელზეც არის შავი წარწერა TAXI. აი რატო არ მაქვს ამის უფლება, მაინტერესებს ამიხსნა. ხო, ამიტომ ცოტა ხანი ვიმოძრავებ მაინც. და ვნახოთ რა მოხდება. აი, აი, ზედამხედველობის მანქანა გაიჩნდა, მოდი შემთან პირდაპირ, ხა ფარებს ამონტებ. აი, ტაქსი ვარ, ტაქსი ვარ, ტაქსი ვარ. ყურადღება არ მომაქცევს. სირენებით ჩამიარა და გაიქცა იქიდან, ანუ ვიღაცა სხვას მისდევს. შეიძლება ჩემნაირ დამღოს. ტაქსის ტრაფარეტიან შეიძლება სხვა რაღაცა დაარღვია, მაგრამ ფაქტია, რომ ყურადღება არ მომაქცევს. არა და შავ, შავი არა, მაგრამ მუქი მანქანი თორე ტრაფარეტი ყვითელი მანქანასთან. რატო არ მომაქცევს ყურადღებას, არ ვიცი. მაშინ ახლა რას ვზამ? ახლა მოვტრიალდები და ჩაული თბილისის მერიას. იქნებ თბილისის მერიასთან მაინც მომაქციონ ყურადღება, რომ კაცი დამრღვევი ვარ. შეულებრივი რეციდივისტი, მოძრაობ ამხელა მანქანით, რა შეიძლება იყოს ამაზე უფრო საშიში. ამხელა დიდი რკინის მანქანით, რომელიც არალეგალურად მიდგას ტრაფარეტი, მოძრაობ ქალაქში, რომელიც სავსეა მანქანები და ფეხით მოსიარულეებით. ხო, შეიძლება რამე დავმართო ვინმეს ყვითელი ტრაფარეტი მადგას დაარღვევით. არა, არავინ არ მაქცევს ყურადღებას.
ხო, მოკეთე ეგეთი ამბავია. ცოტნესთან თუ ხართ ლაივში, ცოტნეს მაყურებლებსაც ივესალმები. სალამ. არ მუშაობს მოკეთე ეს რეგულაცია. მინიმუმ ეს ჩანს, რომ ეს რეგულაცია არ მუშაობს. არამე ყურადებას არ მაქცევს. შეულებრივად მივდივარ. აი, იქნებ იმ ხელი მაინც დამიქნიეს. მე მგონი რაღაცა უნარები მაკლია, რაც ტაქსის სჭირდება. რაღაცნაირად უნდა ვასხივებდი ალბათ, რომ ძალიან მინდა გზავრის ჩასმა. რო ხელი დამიქნია. არაფერი. კაი. მოკეთ და ცოტა ხანი დავრჩები ლაივში. მაინც ვეცდები იქნებ იმ ხელი დამიქნიოს. თუ არა და მერიას ჩაული და მე ნახოთ რა მოხდება. მე გავთიშა ტელეფონი რო არ დამეჭდა და თუ გამაჩერა პატრულმა რა ქვია იმ სამ ზედამხედველობის სამსახურმა, მე ჩავთო ლაივ სამუშე ვინახავ აკუმულირებულ ელექტროენერგიას, რომელიც ჩემ ტელეფონში არის. წინ განახომა ხალხი, რომელიც აჩერება ხომ ტაქს და მან თუნდა ჩავისო ვინმე რა. სულ განახომა და რაღა ეხლა არ იქნებია. გორდეთ თეთრი ტაქსი მოვიდა, ჩემნარი ტრაფარეტი უყენია ზუსტად. ხავა ხებლენს, ნივასწრებ მერიასთან. სააკაძის მოედანზე ვარ, ვიცოდით, ან თეორია აღარ დაგვჭა. Всё, было шук нишаня, да, შემდეგ უკვე მერია. ოკრიბა შორი აქედან, ოკრიბაში რა გავა. გას ვიღაცებით განა. გაყვანე ხო არ გინდათ? დაგარჯობა. გამარჯობა. გაყვანე ხო არ გინდათ? წამო გაგიყვან. გავზანდით მოიცათ წინ. გავზანდით. დავჩერდი 1 საათია ბოდიში. არა, როგორ გადრებდი? ისე იგი, ფეხი მევიდე ხე. ფეხი მოიტეხეთ? აა და ტაქსი არ გავაჩერე, ბრავო, რამდენი ხანი? აი, მე დავიწყე დღეს ტაქსაობა, პირველი დღე მაქვს. პირველი დღე თუ გაქვს? კლიენტი ვარ მე. პირველი კლიენტი ხარ? სად მიდიხარ? ხარი წარმატებულად საიო ბადონო ჩემოსა. სანდი დიმალობა. სიფთაქვია ხო მაგას? სიფთაქვია და გააჩუქება ხოლმე ოცლარი. არა, არ ვიდა ოცლარი ეშუპები. აჭარასთან მე მიყვა. აჭარასთან? აუ, ახლოს მიდიხარ. ცოტა შორს მოტრიალდებით, ორი აქ ვეღარ გადავალ ავტობუსის ხაზზე და დღეს შევიდა ახალი რეგულაცია ძალაში, იცით თუ არა, არ ვიცი.
ტაქსებს რა უძალეს, იცით, ტაქსაობა ფერადი მანქანა. მე ვარ ტაქსი. ხო, მარტო თეთრ მანქანებზე არის. მარტო თეთრი მანქანა თუ ყავს, მაშინ შეიძლება ტაქსაობაო და. მერე. მე კიდე ავდე კიდე აი ამ ნაცისტურ მანქანაზე დავადგი ტრაფარეტი და ვტაქსაო. გაინტერესებს თუ გამაჩერებენ. გაჩერებით არა, იმაში კამერებში ყოფილა შეყვანი. აა, და პირდაპირი კიდე მომივა ჯარი, მა? ასე ამბობენ. აა, მაგით ვარ მეკარება რა, ვინ? დაშინდა ხალხი და ვერ გამოდიან და მარტო თეთრი მანქანა დადეშალაბალე ერთიო. მაგითო გაწყდა ტაქსები. არა უშავს. მეგონი მეგორი დავანგროთ მაგ რეგულაციას. რავი, აი მე თუ არ დამაჯერეს და არ დამაჯარიმეს, პრინციპში ეს ხებიც ვერ უნდა გააჩერონ და ვერ უნდა გააჯარიმო. სადღაც თითოეულ ტაქსი დადის, ეტო ამათ არიციან და ისვაფერი რა. შევამჩნი ერთიო. ხო და მე აი წერან პატრულს შავარე და კიდე იმასაც შავარე, მერის ზედამხედველობის მანქანები რო არის, დაუსიგნალებ ფარები ამოთ. უბრალოდ ფარები ამოთ, მოვასწარი დასიგნალება. არა, ყურადღება არ მომაქციეს. ცნობა. არა. რა საერთოდ? მე დამინახავდი ეგრე როგორ მიცნობდა. მაშინ არიფები მოფედა, როგორც. მეგონი არიფები არის. მაგის მაგვერსის უფრო მჯერა. მართლა ცოტა ატაქსები ან ვეში ეთყობა აშკარა. მე ვიდე კი ახლა იქანა. გამეიარა სადღაც და ისიც 1000 ეთვა გამეიარა დაპირთული იყო ეთყობა სამგზის კლიენტები უჯდაში გაიხარეს აი თეთრი აგერ მესაც დავინახე აი კიდე ერთი თეთრი თავზეულადია რაღაცა ხო მარტო თეთრები დააფთ შეეშინეს ხალხი უთხრეს რომ ქიანი გამარები დაგიწერთო ეთყობა ხო ტაქსი შობეს ველაბარანი წეხა უჯეკი და საინას სამოვედი და ასე მითხრა რომ კამერებში არის შეყვანილი ასე გვი და მაგა დააშინათ და ეთყობა მაგითონ შეიძლება. ხო, ალბათ. არა შედაეთყო, ხო? ანუ შენ სიმცირე. ხო? დაეთყო, რომ სიმცირე არის ტაქსების, ხო? 26000-მა შემოიტანაო ისა და 20. აი, ხალხი ფეხით ივლის, მაგრამ ფეხს გაშლის. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის, ჯანმრთელობას უწყობენ, ხო, ხერხი? აა, რა დევინა? მათი ისა მომ, რა დევინა? კი, აბა რა. აა, ჩვენ იმულის ფინაგეთებენ, მაგრამ ფეხი როგორია გამერიო და აა, რა მაგანზია რო და კომფორტი. შემდეგ ეტაპი იქნება დილით უნდა გვარბენინო ძალით. თუ არ იქნება კამერება დაგაფიქსირო. ჯერ ლოცვა. ჯერ ლოცვა და მერე სირბილი. პოლიქრონია. ხო, სულზე და სხეულზე ერთად უნდა იზრო. დილით პაკეტში. რა კარგია ცხოვრება. აა, დაწყობილი როა, ყველაფერი მაშინ კარგი გვისტორდებოდა. ვერ გავერთობოდით. ხო, საინტერესო არ იქნებოდა. აა, შეუძლებელი ჯობი. იი, სახალისოა რა. თორე პრობლემები რო არ არის გვეზდება მაგრამ. შეიძლება ყველა ჯანთელად ვიღოთ, ყველა კარგად ვიღოთ. ტაქსების დედაც არა. ტაქსების კი არა, ყველა ზოუბაჯოს რა ტაქსი აშუაში არის. გაურა არ ფიქრობ და ტვინი წაიღეს? აი რა უნდათ, ტაქსებზე რა უნდათ, ფრისტის მოიგონეს ეს სისულელი. მარტო ტაქსები ხო არის, ყოველდღე 1000 ეგეც იგიჟეს იგონება. აუ რა ხათო ბიჭო. დადო. ეხი ბო, ეხი. ავტომატი ხი, რა? არ, კინა ვიდეში. რამდენი დღის წინ ამდენი ამბავი? ორი თვია, უკვე ვიწექია. და როგორ ატექიდე? შეიძლება სიარული, შეიძლება სიარული? ჯოხი, ეს ოდნავა. აუ გითხრეს, რომ შეგიძლია გადგეთ იაროთ, ხო? 15% და. როგორ მოიტეხეთ? როგორ და? ნუ შეიძლება რა ვარჯიშობენ ხო რა? შუაში? ხო, ტრიუგერს მინდორზე აკეთებენ რა, ტრიუგერს. მეც მომინდა რა, ეს ტრიუგერს აკეთებენ, მაგრამ ვიტეხე ფეხი. ეგარი, ვითა მოიდაზე ცენტში. აა, იქ არ მაგარი მინდორი გაკეთებული. სადაძური და გადმოხდით იმაზე? არ, მანდკი არა, რაც სხვაგან. აა, მანდკი ნოდოთ რომ მე ტრიუკები გაკეთე. ესე მინდორი მომ. ვაჯიში დაიწყეთ სხვაგან. ესე მინდორი მახე. აა. საუბ, სად მექიმთან ხორმე გიყვანოთ? არ მინდა ექიმამდე იქამდე მივალ და ერთ მას დავლი და ორჩენი. წყალი უშველის მაგარი. ბრიდევის. იო, არავინ უკავს.
ან იმას რო უნება კინოში პატრონი პარეველი ხავს ვინ ვარა როა პატრონი პარეველი და ვინ მირეკავს წორებას რა ის თურეგია ჩვენ გვინდა რეკავს შეიძლება ჩერეჩევა გათვალეს რომ მე მიზიხარ და ახლა მაგათმა იცი რა მე გარუჩე პონჩი ვარ ეგე კი ან ოპერატიულები არის. ისე მარლარ ვარ ყოფილიყავი, შენ ახლა кайხავი გამოდი იქ რა. მე კიდე არავინ არ მიждდებოდა, ეთქო მართლა ცნობენ და ხელს არ მიქნას არავინ. ცნობენ, ცნობენ. აი რო ჩამიჭიქეთ. თორე ბოლომდე დარღვევა მინდა რომ დავარღვიო რა ეს რეგულაცია და. ხა ბოლომდე დარღვევაც არ გამოდიოდა კლიენტის გარეშე. არა, გაზრი თუ არა. კი არა. რაღაცებს იმას ვიზობ. ნერვებს ხომ ის მოუშლით. აი რაღაც იდეა მაქვს ამის კიდე გაგზელების და ნახოთ. რა ისეთ მაგით ერთობი ბაზარი არ არის არა. აი ცერტობი, აი ცხოვრობ. ხომ ეს ვანერეთ არ გამოდის. მარტო ლაპარაკი არ შეიძლება. გაიერეგა ცოტამაში. ხო, გავიგე, ვიცი, კაცო, ვიცი. ხო, დაგირეგა ცოტამაში. შეგვიძლიათ რა ქვია აფთიაში ისე იყიდება თუ ყინავს ცოტა ხანი მაინც გაგიყუჩებ ეჯოხი არ დავჭეს მე შემახსენე რა არა არა სად გიპოვა მე რა ორია კასტილი არ დავჭეს ხო აჭარას და რადილეს გია გაჭარისკენ? კი, მიდავე. აქეთ ხარეს თუ იქით ხარეს? იხავეს რადილა მიჩერე. მერია შხوار მუშაო. თუ მერიაში ხარ და საქმეს. მერიაში ამი ცხოვრებაში აღმოქნა. აა წიროიდენის წიროიდეკი. მერია, სახლინი რო კარიბი რო მიწაია რა. აბა როგორ ცხოვრობ? მერიაში რა მე. რაზე მივიდა, რაგები ფორმა და რაგები ფორმა ვითა რა მაგას. აბას გები ფორმა თუ რაგები ფორმა ამ ჯოს. ასტეილს. ცოტა ხა შემოიღებენ მაგის გაფორმებასაც. აცოდი. აა რითი ცხოვრობ? არა, მაგარი იყო. ჰა? რითი ცხოვრობ და? რითი ცხოვრობ? ღმერთი სიმედეთ. ხომ არა? ჩვენი ღმერთი. ეგ ისე ზოგადია. ჰა? ზოგადია და კონკრეტულად საცხოვრობ, საჭმეს როგორ ჭამთ, რა ვიცი. ყოლე შომი რა. აი, უნდა გააგი. ორი პარო დაგიჭერ. ორი პარო დაგიჭერ. უეჭველი. 1% როი გას ვარ დაგიჭირო ბაზარი. კარის კავდა გას. დალ მუშავს ადმე? არ მინდა მუშაობა და მუშაობა სამსახურის მეტი რა არის ქართველი ვარ და მინდა მეზარება მუშაობა მინდა მუტათ ფული ხრია ხო ისე სამსახური სამსახური არის რა ხელფასი არა სამსახური არის რა ხელფასი არა ხო და მუშაობით თუ გიდა გამუშაონ გაშროვებენ მაგრაც და ფულს არ იქნია ეგა თორეს 24 საათი გამუშავებდი, ხო? კი, რა, სამსახური ეკლება სულ. ო, არის მაგაში ნობიკა. ვიო რა, ზაქ არის ერთი ამბავი. შერფას დიდი რომ მოხს. აღარ იმუშავებ, აი. ბლადო. ამიტომ. არ არის დიდი ხერფას და განაშეულია რომ ხცე დიდი ხერფას და პრობლემა არ გულისხმეთ იგა. რო არ გაბლატო. შენზე ეგენი ჩვენზე ზრუნავენ, რო არ გაბლატავდე? ხო, რო არ გაფუშტე? ხო, რო არ გაბლატავდეთ? ასე, ჩემსავით პატიოშნა თივლი გეიღადავებ, იკაიფებთ. ის ხო? აბა, რთულია ეგ. რა სიზო? ესე კაიმანგანა ხავს, ამით სადილო თათადინა რომალა. სანადიროთ? აა, მოს ნადიროვა წერი რა. წერზე მინადირება, ნადირობა ზოგადად არ გიჟდება. თევზაობი უფრო, მაგრამ ამით თევზავია 1-7 წელი არ მითევზავია. ზოგადად. თევზაობი ბავშვობიდან.
მომსახურებაში ბოლომდე შედგა კალადის რეგულაციის დარღვევა. კაი, ხა სანამ ტელეფონი დამიჯდა, დავამთავრებ ამ ამბავს. არავინ არ მაჩერებს, ფაქტია. დავდივარ, რამდენიმე პატრულის მანქანა შეხვდა პეკინზე. არავინ არ გამაჩერა, სათანხმებების მანქანა აღარ დამინახე, მაგრამ ამ ადამიანმა რაც მითხრა, არ ვიცი გესმოდა თუ არა, ერთი ის რომ ტაქსების რაოდენობა მნიშვნელოვნად არის შემცირებულიო და მერიის წინ ვიდექიო, ფეხი ქონა მოტეხილი და ყავარჯენით იყო. დიდხანს ვიდექიო, ტაქსი ვერ გავაჩერებდა, მარტო თეთრმა ტაქსმა ჩაიარავ, ერთი ორმაო და ისინიც გადატენილი იყო, მეტყობა ორ-ორს ისვავენ, იმიტომ ტაქსების ნაკლებობა არისო. კიდე რა მითხრა? ხო, ეგ მითხრა რა, რომ შემცირებული არის. და მითხრა, რომ ხო, ესეო შეიძლება არ გაგაჩერო და არ დაგაჯარი, მაგრამ არ ვიცი ისმოდა თუ არა, გაფრთხილებული ყავთო ეს თეთრი ფერის ტაქსები რაც დარჩაო ისინიო, რომ ჭკვიანი კამერები აყენა და კამერებიდან მოგივათ პირდაპირ ქვითრებიო. ამიტომ შეიძლება მეც მაგიტო არ მაჩერებენ და შეიძლება მამაჩემს მიუვიდეს, იმიტომ ეს მანქანა მამაჩემის სახელზე არის ქვითრები. მაგრამ მაგასაც გავარკვევ და გაგაგებინებთ. კაი, წავედი ხა. წავედი ოფისში, სხვა საქმეებიც მაქვს. მადლობა, ვინც მიყურებდით.